პავლე მოციქულის წიგნი რომელთა მიმართ თავი მესამე. რაიმე უკვე უმეტეს არს ხურია ისა მის ანუ რაიმე სარგებელ არ წინა დაცვეთილებისაი ფრიად ყოველი თავის სახითა პირველად უკვე რამე თუ რწმენეს სიტყვანი ღმრთისანი არამედ რაი უღმრთონი თუ ვინმე იქმნეს ნუ უკვე ურწმუნოება მან სარწმუნოება ღმრთისაი განაქარვოსა ნუ იყოფინ იყავ ღმერთი მხოლოდ ჭეშმარიტ და ყოველი კაცი სრულ ვითარცა წერილარს რაითა განმართლდა სიტყვითა შენითა და ზლოს ჯასა შენსა უკვე თუ სიცრუე შენის სიმართლესა ღმრთისასა შეეტყვების რაიმე ვთქვათ ნუ უკვე სიცრუე არც ღმრთისათანა რომელმან მოავლინა რისხვა იმისი კაცობრივი ვიტყვი ნუ იყოფინ უკვე თუ არა ვითარ საჯოს ღმერთმა სოფელი უკვე თუ ჭეშმარიტება ღმრთისაი ჩემითა მით სიცრუითა აღემატა სადიდებლად მისა რაისაღამე ვითარცა ცოდვილი ვისაჯები და არა ვითარცა ვიგმოვით და ვითარცა იტყვიან ვინმე ჩვენ და სიტყვად ვითარმე ვქნეთ ბოროტი რაითა მოგვიხდეს ჩვენ კეთილი რომელთა განკითხვა ის საჯელსა შინაარს აც უკვე რაი წინა მე ვმატთა არასამე რამე თუ წინა წარვე ვაბრალეთ ხურიათა და წარმართა ყოველთა ცოდვასა ქვეშეყოფაი ვითარცა წერილარს ვითარმე არავინ არს მართალ არცაღა ერთ არავინ არს გულის ხმის მყოფელ არავინ არს გამომეძებელ ღმრთისა ყოველთავი მიაქციეს ერთმამად და უხმარ იქმნეს არავინ არს რომელმაც საქმნა სიტკბოებაი არავინ არს მიერთამდე სამარეზე აღებულ არს ხორხი მათი ენითა მათითა ზაკვიდეს გესილი ასპიდთა ბაგეთა მათთა რომელთა პირი წყევითა და სიმწარითა სავსი არს მალი არიან ფერხნი მათნი დათხევა ცისხლისა შემოსვრაი და უბედურყებაი არს გზათა მათთა და გზა იმშვიდობისაი არა იცნეს არა არს შიში ღმრთისაი წინა შეთვალთა მათთა ხოლო ესე უწყით რამე თუ რაოდენსა ჯული იტყვის მას ეტყვის რომელნი იგი ჯულსა ქვეშე არიან რაითა ყოველი პირი დაიყოს და საჯელსა თანამდე იყოს ყოველი სოფელი ღმრთისაი რამე თუ საქმეთაგან ჯულისათა არა განმართლდეს ყოველი ხორცელი წინაშე მისსა რამე თუ ჯულისაგან არს გამოცნობა იცოდვისაი ხოლო აწთვინიერს ჯულისა სიმართლე ღმრთისაი გამოჩნებულ არს წამებული ჯულისა მიერ და წინასწარმეტყველთა ხოლო სიმართლე ღმრთისაი სარწმუნოებითა იესო ქრისტესითა ყოველთა მიმართ და ყოველთა ზედა მორწმუნეთა რამე თუ არა არს განწვალება რამე თუ ყოველთავე შესწოდეს და დაკლებული არიან დიდებისაგან ღმრთისა ხოლო განმართლდებიან უსასყიდლოდ მადლითა მისითა და გამოხსნითა მით იესო ქრისტესითა რომელი იგი წინაისწარ განმზადა ღმერთმან სალხინებლად და სარწმუნოებითა თვისითა მით სისხლითა გამოჩინება და სიმართლისა მისისა მოტევებითა მით პირველთა ცოდვათაითა თავსდებითა ღმრთისაითა გამოჩინებად სიმართლისა მისისა ამათ ჟამთა რაითა იყოს იგი მართალ და განმართლებულ სარწმუნოებისაგან იესოისა სადა უკვე არ სიქადული იგი და მე ვეყენებულ არსა რომლითა მეს ჯულითა საქმეთაგან მეა არა არამედ ჯულისაგან სარწმუნოებისა რამე თუ ვიტყვით განმართლებასა კაცისასა სარწმუნოებითა თვინიერ საქმეთა ჯულისათა ანუ ხურიათა მე ხოლო არსა ღმერთი და არა წარმართთაცა ჰე წარმართთაიცა ვინაიდან ერთ არს ღმერთი რომელმან განამართლის წინა დაცვეთილი სარწმუნოებითა და წინა დაუცვეთელი მithვე სარწმუნოებითა ას ჯულსა ნუ განაქარებთა სარწმუნოებითა მით ნუ იყოფინ არამედ ჯულსა დავამტკიცებთ